Genderul Gmeraulis Parklepshi Marneulshi, adreuli khortsinebis temaze akcia gaimarta. Akciis Parklepshi akhalgazrduli genderuli klubis tsevrebma svadasva sloganebit kuchebi randomime adgilze moxates. Aghnishnul akcias Samtskhe Javakhetis Media Tsentri, Eronul Demokratiuli Institutis finansuri mkhardajait akhortsielebs. Genderul Gmeraulis Parklepshi vaketebt avigat tema nadrevi khortsineba, vaketebt tsartserebs, rom nadrevi khortsineba mzime twirtia, ar unda moxtes ojakhshi tsaladoba. Da, randenim eset mesic, wow, celeb, timisat visram, mosahrebam, șei, gaic, nobiros, es problema, deci, un harsuger, genderul tanas, orobas, ucoi, randenim etuia, genderul iclubicos, ahalgaz de biscan, da, complexe bulida, vuziare, tam democratul, hirebule, bepset, manet, stadalien, didim, edimam, sunt alien male, ce este ca naši genderul tanas, orobis, problema, arit geba. Ce e rogos, ahalgaz, genderul iclubic, zevrebi, tres, mariuș, Marneulshi gavaketit akcia, romlis parklebshi, gzebze davkhatet tsatsarebi. Tsatsarebsi ak khalkhisis gvinda ro gavagebinot, ojakhebshi ar unda iqos rogorc khalze, aseve bavshze tsaladoba, aseve ojakhebshi, aseve mosakhleoba sheinarchundes genderuli tanastsoroba da ar iqos adrul sakshi khortsineba. Ex noiembrie, Bakoshi kickboxing is საერთაშორისო ტურნირი ჩატარდა. Ტურნირში მონაწილეობა მარნეულელმა სპორტსმენებმაც მიიღეს. Როგორც კინგბოქსინგის მწვრთნელი კახაჭკატუა აღნიშნავს, ახალგაზრდებმა მოწინააღმდეგეებს ღირსეული მეტოქეობა გაუწიეს. Თავად სპორტსმენები კი სამომავლოდ შედეგების კიდევ უფრო გაუმჯობესებას გეგმავენ. Bakoshi ჩატარდა შეხვედრა, სადაც რამდენიმე ქვეყანა იღებდა მონაწილეობას. Ორი შეხვედრა მქონდა მოწინააღმდეგესთან. Პირველი ნოკაუტით მოვიგე. Შეჯიბრში მონაწილეობას იღებდნენ სპორტსმენები თურქეთიდან, ირანიდან, აზერბაიჯანიდან და კიდევ რამდენიმე სხვა ქვეყნიდან. Მომავალში შედეგების გაუმჯობესებას გეგმავ. Bakoshi შეჯიბრი მქონდა. Ქულებით გაიმარჯვა, სულ ორი ჩხუბი მიჩხუბე. Პირველ ადგილას გამოვედი. Azerbaijanში ჩატარდა შეჯიბრი, 4 ქვეყანა იღებდა მონაწილეობას, სულ 2 შეხვედრა მქონდა. Მიხარია რომ გავიმარჯვე. Მიწვეული ვიყავით ბაქოში საერთაშორისო ტურნირზე, სადაც ვიასპარეზეთ ძალიან კარგად, სამი სპორტსმენიდან სამივე პირველი ადგილი წამოვიღეთ. Შეიმურ კარაევმა ნოკაუტით მოიგო პირველი შეხვედრა პირველივე რაუნდში. Suli ჩხუბა ორი ჩხუბი და ძალიან შედეგიანად ჩაატარა ბრძოლები, რომელმაც ძალიან გაგვახარა. Იასპარეზა შარიპოვმა ანარმა, იგივე შედეგით დაამთავრა ანარმა შარიპოვმა, სრული უპირატესობით გაიმარჯვა. Და იასპარეზა მამედოვმა ისმაილმა 35 კილოგრამ კატეგორიაში იჩხუბა ორი ჩხუბი, სრული უპირატესობით გახდა გამარჯვებული. Საერთაშორისო ტურნირის რითიც ყველა გახარებულები ვართ და ულოცავთ ყველას და თელ საქართველოს ამ გამარჯვებას. Სულ მონაწილეობდა 4 ქვეყანა: აზერბაიჯანი, ირანი, თურქეთი, საქართველო.